6 გზის ჯილდოს, ბრიტანული მუსიკის 4 პრიზის, ოსკარის, ოქროს გლობუსის, ტონისა და კენედის ცენტრის ჯილდოების მფლობელი და 2008 წელს ჟურნალ ბილბორდის ყველა დროის 100 უდიდესი შემსრულებლის სიაში მესამე ადგილოსანი მომღერალი, ინგლისელი პოპ და როკ მუსიკის მსოფლიო დონის უდიდესი ვარსკვლავი რეჯინალდ კენეთ დუაიტი, იგივე სერ ელტონ ჰერკულეს ჯონი არც მეტი და არც ნაკლები ბლექსი არენას სცენაზე ქართველ მელომანებს შეხვდა. მომღერალი ქართველი მსმენელის წინაშე Wonderful Crazy Night-ის პროგრამით წარსდგა და შეასრულა როგორც ცნობილი ჰიტები, ასევე სიმღერები ბოლო სტუდიური ალბომიდან. აქვე აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ საქართველო სწორედ ის ერთადერთი ევროპული ქვეყანაა, სადაც ელტონ ჯონმა 2018 წელს კონცერტები გამართა. თუმცა, სანამ კონცერტი დაიწყებოდა, ბლექსი არენას ტერიტორიაზე შეკრებილი მელომანები ჩვენი კამერების წინ ამღერდნენ და მათი მოლოდინები გაგვიზიარეს. And it's now secure pass just a symbol war. რა ვიფიქრობ, ძალიან მაგარი კონცერტი იქნება და ვიხარია რომ ჩამოვიდა და დავესწრებით ამ კონცერტს. ჩარშანაც ქონდა ბილეთი, ძალიან ველოდებოდი. ძალიან მეწყინა რომ გადაიდო კონცერტი, თუმცა უკვე ერთი წელია ეს ბილეთი საგულდაგულო ადგილზე მაქვს შენახული და დღეს როგორც იქნა დადგა ეს ნანატრი დღე და მოვედი ჩემი ბავშვობის ალბათ ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ მომღერალ ელტონ ჯონის კონცერტზე და ძალიან გვაყოფილია რომ ველოდები ერთი სული მაქვს როდის დაიწყება. შარშანაც ქონდა, პირველივე დღეს ჩავსაფდი და ძალიან ისეთი მოლოდინები მაქვს, იმიტომ რომ ვივარჯიშე, რაც ვიცოდი და რაც არ ვიცოდი, ისიც ვისწავლე და აი ველოდები ეს. განსაკუთრებული მოლოდინი აქვს რა. მოთხედა კიდევაც რომ განწყობა ამაღლებულია და სასიამოვნო საღამოს გატარებას გისურვებ თქვენს. ჩვენ მოხარულები ვართ და ყველა სიმღერა გვიყვარს მის. ძალიან კარგი, ანუ ჩვენი ბავშვობის დროინდელი ის არის მომღერალი და გვინდა რომ გავიხსენოთ ბავშვობა, Sacrifice სიმღერა ძალიან მიყვარს და იმედია შეასრულებს. არაჩვეულებრივი მოლოდინი გვაქვს, არაჩვეულებრივია. მოლოდინი მაქვს ძალიან კარგი, იმიტომ რომ ერთი წელია უკვე ველოდებოდი ელტონ ჯონის ჩამოსვლას. დიდი მადლობა სოლოს და ბლექსი არენას იმისთვის, რომ შანსი მოგცა ელტონ ჯონს მოუსმინოთ. ბილეთების უპრეცედენტო გაყიდვების გამო ბრიტანელმა მუსიკოსმა სერ ელტონ ჯონმა ბლექსი არენას სცენაზე კონცერტები 2 დღის განმავლობაში 30 ივნისს და 1 ივლისს გამართა. შესაბამისად ქართულ მსმენელს მან დაუვიწყარი ვიკენდი მოუწყო. 71 წლის მუსიკოსი როგორც აღმოჩნდა ფეხბურთის დიდი გულშემატკივარი ყოფილა. ამიტომაც ბლექსი არენას ტერიტორიაზე სპეციალური მონიტორები იყო დამონტაჟებული, სადაც მისულ სტუმრებს მსოფლიო ჩემპიონატის ნახვის შესაძლებლობა ჰქონდათ. გარდა ამისა, ლეგენდარული მუსიკოსის ოთახში ყველა სპორტული არხი მოიძებნებოდა. ასევე Eastern Promotion-მა და Solom მუსიკოსის განსაკუთრებული მოთხოვნები იმის შესახებ, რომ მას ოთახში მცენარე ფიკუსების, სიმრავლე და ცალკე სასცენო გარდერობის ოთახი სურდა შეასრულეს. ალბათ იცით და თვითონაც დაანონსა რომ ეს არის ბოლო 3 წელი მისი აქტიური მუსიკალური კარიერის და შემდეგ ტურებს შეწყვეტს და ესე აქტიურად აღარ იმოგზაურებს სოფლიოს გარშემო. მით უმეტეს ეს კონცერტი ბევრად უფრო მაგრა ფასობს, იმიტომ რომ ქართველებს გვაქვს საშუალება რომ ეს ლეგენდარული მუსიკოსი ვიხილოთ. დადგა ის ნანატრი დღე, დღეს ჩვენ ვიმყოფებით ელტონ ჯონის კონცერტზე, ის ეწვია საქართველოს პირველად და ეს იქნება ერთადერთი კონცერტი ევროპის მასშტაბით 2 წლის განმავლობაში და ძალიან დიდი სანახაობა გველოდება წინ. ყველა არის გაშლილი, ზოგი სურათს იღებს, ზოგი ფეხბურთს უყურებს, ზოგი უკვე იხურდება დარბაზში და სულ ძალიან მალე ემოციებით სავსე კონცერტი გველოდება ყველას და მეც იქითკენ მივდივარ. ბოლო
მოსულს კი შეგახსენებთ, რომ საქართველოს სწორედ ის ერთადერთი ევროპული ქვეყანაა, სადაც ელტონ ჯონმა 2018 წელს კონცერტები გამართა. შემდგომაზე კი ის მის ბოლო მსოფლიო ტურნეს იწყებს, რომელიც 3 წლის განმავლობაში 2021 წლამდე გაგრძელდება.